Ერთი წუთი, თუ შეიძლება. გმადლობთ. გამარჯობა, სოსო. გამარჯობა, ბატონო იროდია. გაშვები, როგორ ახა? არამეშავს, გარო გამძამდება. რა ვიცი, ვეღარ გავედი შობლებაში. სად იყავი, სოსო, რატო არ ჩანდება? მუშაობ. ერთი ამპული, გასო. ვიღაცა ზედმეტია. ჰა? ჰა? აი, მე უკაცრა ვარ. მე გავარ, ბატონო. მე უკაცრა ვარ, ბოიშ. დავიგითხეთ შენი რეცენზია. აი ესეთია. გაჩი რა თავი დამონა.